მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალციხის მერის სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს როლსა და მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია საბჭოს წევრი შალვა ტაბატაძე. მოგესალმებით, ბატონო შალვა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. იგი ასევე გახლავთ მესხეთის სახელმწიფო თეატრის ადმინისტრატორი უკვე მრავალი წელია. ბატონო შალვა, ძალიან ესეთი ზოგადი შეკითხვით რომ დავიწყოთ, დაახლოებით რამდენი კაცი ისგან შედგება საბჭო, რამდენი ადამიანი ხართ გაერთიანებული ამ მრჩეველთა საბჭოში და რა ფორმით მუშაობთ? რატომ დაახლოებით, ზუსტად 26 კაცია. იახ. მაგრამ თავარი რაოდენობაში არ არის. თავარია საბჭო ახალციხის მერიის სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს ფუნქციამ გაამართლოს მისი დანიშნულება სახეზე იყოს. მოსახლეობა ხედავდეს მის მიერ გაწეული საქმიანობის სიკეთეს, იმას რომ ხშირად აპარატის მუშაკის მერიის საკრებულოს კიდევაც გუბერნიის თანამშრომელი იქნება, ისე შეიძლება ვერ ამშვენებს როგორც სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს რიგითი წევრი, რომელიც ისეთ საზოგადოებაში, ისეთ ადგილებში ხვდება, ისეთ სიტუაციებს აწყდება ხანდახან, რომ არ არის გამორიცხული ხანდახან ის, ვისაც ხედეწიფება და ვისაც ეხება მისი მოგვარება, მას ნებსი თუ ნებლიად გამორჩეს. ამდენად აქ არის ყველაზე მთავარი მაგისტრალური მიმართულება, თუ შეიძლება ითქვას, ის რომ მოსახლეობის, რიგითი ადამიანების, პენსიონერების, ნებავთ ახალგაზრდობის მასობრივი ჩართვა ამ საქმეში. მარტო ის არ შეიძლება წოწონი იმის თაობაზე, რომ ეს არ გაკეთდა, ის არ გადაწყდა, ამის თაობაზე ითქვა და საქმე არ დაიძრა. ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე გამოწვეული იმითაც, რომ დავუშვათ მიუმართავს მოქალაქეს ამა თუ იმ დეპუტატისთვის, წარმომადგენლისთვის, მაგრამ რეაგირება არ მოჰყოლია და ან დროულად არ მოჰყოლია. ან დროულად არ მოჰყოლია რეაგირება. ბატონო, არ არის არც ერთი ფაქტები გამორიცხული და თმა, აი სწორედ უფრო მეტად იმიტომ არის საჭირო სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, რომ ეს როგორც მასობრივი მონაწილეობის და აი ჩართულობა იმ საქმეებში, იმ საკითხებში, რომელიც ადამიანებს აღედვებს, ასე რიგად, რომელიც ადამიანებს ტკევად, ნამდვილად და განიცდიან. მე შორს რომ არ წავიდე, აი მესამე მეოთხე წელია რა სამ საბჭოს წევრად ვარ და არჩეული და ჩემთვის ეს პირველში დიდი დატვირთვა თავისთავად ხომ არის, მაგრამ ერთგვარ პატივად მიმაჩნია, რომ მაქვს იმის უფლება შევნიშნო, მივმართო და მოვითხოვო პასუხი. ასეთიც არაერთი ხო. რაპერი, იცით რა მითხარით, რა პერიოდულობით იკრიბება საბჭო და რა ფორმით მუშაობს? მოსახლეობას რომ აბუხს. სავარაუდოდ კვარტალში ერთხელ, ორ სამ თვეში ერთხელ, მაგრამ საჭიროების მიხედვით შეიძლება კვირაში ორჯერაც შეიკრიბოს. გააჩნია საკითხის აქტივობას, გააჩნია საკითხის აქტუალობას, რა თქმა უნდა. აი ახლა შორს რომ არ წავიდეთ, მე არ მინდა რაღაც ისეთი მოჩვენებითი სახე დატოვოს ჩემმა საუბარმა, მაგრამ ძალიან ძნელია რომ ადამიანს ჯერეთი უნდა ხედავდეს და თუ ვერ ხედავს, უნდა უსმენდეს სხვას მაინც. აი რაც უკანასკნელ პერიოდში ქალაქში, სოფლებში, ჩვენ დასახლებულ პუნქტებში კეთდება, შეიძლება სრულად ყველაფერი არ კეთდება, შეიძლება ხარისხიანად არ კეთდება, შეიძლება იმ მოცულობით არ კეთდება, რასაც მოსახლეობა ითხოვს, მაგრამ რაც კეთდება, იმის დაუნახაობა ცოტა არ იყოს სხვანაირი შეფასებას ითხოვს, იმიტომ რომ ის რაც გაკეთდა, ის ხომ ჩვენია. აი შორს ნუწავალთ, აი ახლა სულ რამდენიმე თვეა გადაწყდა, აი ქრონიკულად ალბათ ბოლო 10-12 და შეიძლება მეტი წლებია, რომ ქალაქში მაწანწალა ზაღდების საკითხი იყო ამოუწურავი, ყველა საინფორმაციო საშუალების ყველანაირი ყველანაირი გადაცემა ამას ეცვლებოდა და ბოლოს და ბოლოს ყოფილი რუსული სამხედრო სასაზღვრო ნაწილი დაიძრა, როგორც დაიძრა და საკმაოდ ენერგიულად შეიძლება ითქვას, ეხლა მიმდინარე როს უკვე მშენებლობა და 300-400 ზაღლი იქნება იქ განკურნებული და მეორე განკურნების შემდეგ გამოშვებული. ცხოველთა დაცვის საერთაშორისო სტანდარტი სწორედ ამას გულისხმობს, რომ უნდა განიკურნოს, მოხდეს ზაღლის კასტრაცია და გამოშვება. აი რა არის ის ძირითადი საკითხები, რა ზეც აი ახლა ის საბჭო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ 25 აპრილს შევიკრიბე ჩვენ ბოლო შეხვედრა ქონდა, რომელსაც ბატონი მერი ზაზა მერიკიძე, საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი გელა დოზაძე და სხვები ესწრებოდნენ ჩვენთან ერთად, წევრებთან ერთად. იქ გაჟღერდა ძალიან საინტერესო საკითხები, რომლებიც არა, ესე იგი ინფორმაცია აქ არის ორმხრივი. მრჩეველთა საბჭოდან მიიღო ინფორმაცია აპარატის მუშაკმა, აპარატის მუშაკი გაკეთებულს ამ და სხვა საკითხზე, მრჩეველთა საბჭო
საბჭოს წევრებს აცნობს და ეს აცნობა რა თქმა უნდა ურთიერთანგარიშია ზემოდან ქვემოთ ქვემოდან ზემოთ მე ერთგვარი კონტროლის სახეც აქვს უკვე ის რომ განჟღედა დაიდო ვებგვერდზე და უკვე გახალხურდა თუ შეიძლება ითქვას და ხალხის მასებამდე დავიდა უკვე შეიძლება ითქვას რომ აპარატის მუშაობასაც არა მარტო ჩემელთა საბჭოს წევრს აღარ დაედგომება რომ ამ საკითხს წაუყრუოს ამ საკითხზე ნაკლებად იმუშაოს რომ ის ბოლომდე უნდა გავიდეს შორს ნუწავთ ყველაზე ერთ-ერთი გარდა იმისა რაც უკვე ვთქვი აქტუალურ საკითხად მიიჩნევა დღეს ქალაქში სასმელი წყლის მომარაგების საკითხი ჯერ 24 საათია ზელაპარაკი რომ ყველაუბანი არ მომარაგდება მეორეს აი ყველა მეორეს იწვიებს ქალაქში ვინც ცხოვრობს ის იწვიებს და ეხასწრებს და აი ამ საკითხსაც რომ აქტიური მუშაობა არის ახლა დაწყებული ის რომ ეგრეთ წოდებულ ყოფილ დენდროლოგიურ პარკში, რომელიც გათვალისწინებული იყო გასული საუკუნეების ჯერ კიდევ უნდა აშენებული იყო, იქ ახლა უკვე აზომვითი ხასიათის სამუშაოები ჩატარდა, საცურაო დიდი სტანდარტული საცურაო აუზის თანაც ორი განზომილების, დიდებისთვის და პატარებისთვის და დიდი სპორტული კომპლექსის მშენებლობა. ეს ქალაქი შენაძენი იქნება, რა თქმა უნდა. ამას დავამატოთ ის, რომ ძალიან ბევრი ვალეში წლების განმავლობაში და ისმის ვალის ზონის, როგორც ქალაქი, ისე სოფლის და მიმდებარე სოფლების წყლით მომარაგების საკითხი. ეს საკითხიც დაძრული არის. ესენი რომ კეთდება რაღაცა იმედს გაძლევს იმისას, რომ სხვა საკითხი. ეს პრობლემა ის, რომ კანალიზაცია არ გეცდება. რა თქმა უნდა, ვალის კანალიზაციაზე ჯერ მოხდება. ამაზე თუ გიმსჯელიათ საბჭოში. ვალეზი არ ყოფილა, მაგრამ ახალწყლის კანალიზაციის ცალკეული უბნების განახლება მიმდინარეობს და ახლის მშენებლობა წელს უკვე უნდა დაიწყოს. ესეც ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია ჩემის აზრით. საკანალიზაციო სისტემა ორი საბავშვო ბაღი უნდა აშენდეს ქალაქში. ესეც მოიხსენებათ, რომ რამდენად მნიშვნელოვანი არის თანამედროვე სტანდარტების გათვალისწინებით და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, შეიძლება საკითხი ძალიან დიდი დანიშნულების მატარებელი არ იყოს. აი ახლა რა არის დასამალი, ზოგიერთ ქუჩებში შემორჩენილია ძველი საბჭოური პერიოდის ადამიანთა სახელების მანიშნებელი ქუჩის სახელწოდება. არა და გვერდით არის ეროვნული ნიშნით გათვალისწინებული. ბალეში მაგალითად სტალინის ქუჩა გვაქვს, დღემდე მთავარი ქუჩა არის სტალინის. ეხლა ეგეც სადაოა რა თქმა უნდა, აქვს ერთგვარი ადამიანთა ერთი მოხრები ყავს ბუნებრივია რა თქმა უნდა, ერთი საერთოდ და მეორეც არის, მაგრამ ამაზე მეტად უფრო სხვა აი ზედაუბნებს ეგრეთ წოდებული მარდის მხარეს არის რამდენიმე ქუჩა, სადაც ასეთი ძველი წარწერები ჟანგს რომ მოუსავს და ისტორიის რაღაცა პერიოდს კანონებს ის შეიძლება ამაზე ბატონაშალოა არა აღინიშნა აღინიშნა ფიქრობ რომ ეს საკითხიც ალბათ მოგვარებადი უნდა იყოს და ცენტრალური ქუჩების გარდა გარეული ქუჩას ქუჩა არის რამდენი შეიძლება ის გარეუბანშია თუ სხვაგან არის. და რაც თავარია, რაც თავარია, აი აქ არ არის აუცილებელი რომ დაუშვათ 26 კაცი იქნება როგორც ამჟამად არის თუ 16 იქნება თუ 160 იქნება. თავარია ეს იყოს მუშა მდგომარეობაში პიროვნება იყოს ჩეველთა საბჭოში, რომელსაც ტკივა თავისგან, აი როგორც თავის ეზოკარმინდამოზე ებრელებს აქვს, არა ბალახია მოგივიდესო კიბის საფეხურზეო, ის ბალახი თუ სადმე ამოდის, იგივე ქალაქში რომ ამოდის, ისევე უნდა ტკიოდეს, როგორც საკუთარი კიბის. რამდენად არიან ჩართული თემის წარმომადგენლები, ანუ სოფლებიდან ადგილობრივები, იმიტომ რომ ზოგადად ვინც ვიცით, უბრალოდ ხო ვინც ამახსენდება მე, უმრავლესობა არის ძირითადი ქალაქია, მართალია. ქალაქია, დიახ, ანუ თემი რამდენად არის წარმოდგენილი ბატონო შალვანი? მაგალთიან სოფლებში თუ სხვა პრობლემაა, ქალაქში აბსოლუტურად სხვა პრობლემაა. ბოლოს ნომაზე ამ საკითხსაც გაესვა სხვადასხვა ხაზი, რომ ჩართულობა არ უნდა მოხდეს აი ვიღაცის თვითონ განცხადება უნდა დაწეროს. აი მე მაქვს ამოღებული თან ასეთი ბროშურები გამოვიდა ახალციხის სამოქალაქო მრჩევათა საბჭოს საქმიანობის შესახებ და მერიის სათათბირო ორგანოა იგი, მერიასთან სათათბირო ორგანო. აი ახლა ერთგვარად დაუკვირდეთ აი ვიძახით ხანდახან არ არის ეს მარტო ცარიელი ძახილი იმისა რომ დემოკრატიის რაღაც ფორმები ვითარდება და ვლინდება. თუ შენ სათათბირო ორგანოს წევრი ხარ, ესე იგი შენ გავს უფლება და ერთგვარი პატივი რომ მოეთათბირო მერიის წარმოადგენს ან შესაბამის საფსახურს, ვისაც ხელისწიფება ამა თუ იმ დარგის გააჩნია. ეხლა რა აქვთ ამ ადამიანებს ეს ინფორმაცია? აქვთ, რა თქმა უნდა. აი ესენი დარიგდა და დღეს მოსახლეობაში არის იმის მოლოდინი რომ მე მგონი ამის მიხედვით ვიღაცა თუნდაც 5 კაცი, თუნდაც 10 კაცი რამდენი ეს შემოსავლელი მოინდომებს, მოითხოვს რომ შინაგანად მან თავისი რაღაცა
როგორ გითხრათ, აი თუ მისი თვალი დანახული პრობლემების მოგვარება ითხოვოს. თუ გული შესწება, მან უნდა ისრუნოს ამას სოფლისთვის, ხომ სწორია, პოეტისთვის არ იყოს და რაღა არის მაშინ თუ ადამიანს თავისი კვალი, რაღაც თუნდაც ერთი აგური მეორე აგურზე ხუდის დადებული. ესეც ალბათ დიდი საქმეა. კიდევ ერთი საკითხი იყო ახალგაზრდების ჩართულობის გაძლიერება. მართალია არიან ახალგაზრდები, მაგრამ არის მართალია და მიიღო მერმა და აუცილებლად ამ საკითხებს რომ მივიღოთ სტუდენტ თუ ახალგაზრდეს ჩვენ ერთგვარად სიმბოლურად ფიქრობთ რომ გამართლება აქვს სტუდენტური ქალაქისა, ჯარდა ისტორიული ქალაქისა და სხვა საუნივერსიტეტო ქალაქი არა, რატომ არ უნდა იყოს მეტი წარმომადგენლობა? არის რამდენიმე, მაგრამ ეს არასაკმარისია, იმიტომ რომ რა არის დასავალი ახალგაზრდების ხედვა დღევანდელ პირობებში, თანამედროვე პირობებში სულ სხვა არის, უფრო გამჭრიახია, უფრო შეიძლება ხანდახან საფუძველს მოკლებულია, მაგრამ ყოველთვის ის პერსპექტივაში უფრო იყურება, ვიდრე დაუშვათ დანარჩენი წევრები. დიახა, თუ აქვთ ადგილობრივებს ინფორმაცია იმის შესახებ, რა პერიოდულობით იკრიბება საბჭო, კონკრეტულად რომელ დღეს იმართება საბჭოს ხდომა, ამასთან დაკავშირებით, რომ აი დაუშვათ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს და ესწროს და ასე შემდეგ. ჩვენ რამდენადაც ეს შესაძლებელია ბუნებრივია თვალყურს ვადევნებთ, ამასთან დაკავშირებით წერთ კიდეც და ვაშუქებთ კიდეც. რამდენად აქვთ ადგილობრივებს ინფორმაცია? რამდენად მე ვიცი და თვითონ ვარ მომწე. ერთი კვირით ადრე მერიის ვებგვერდზე მასალა ქვეყნდება მომავალი საბჭოს ლომის ჩატარების თაობაზე, საინფორმაციო დაფაზე ასევე აღინიშნება ეს ყველაფერი და სოციალურ ქსელებში გავრცელებული მასალა იმას გულისხმობს, რომ ნებისმიერ პიროვნებას, როგორც საბჭოს წევრობის უფლება აქვს, თუ კი მას ეს სურვილი აქვს, ისე დასწრების უფლება აქვს. დასწრების უფლება, როგორც აი ჩვენ შარშან დეკემბრის თვეში ბიუჯეტის განხილვა ფართო გაფართოებულ სლომაზე მოეწყო სამხარეო მართველობის სააქტო დარბაზში, ძალიან ფართო წარმომადგენლობა იყო და მთლიანად 2018 წლის და 19 წლის პერსპექტივაში იქ ბატონ გურამ მელიქიძის მოხსენებაში მთელი საათნახევრის განმავლობაში მთლიანად გამოფენილ იქნა, მთლიანად იქნა ნაჩვენები იმისა, რომ რა გაკეთდა და რა დარჩა გასაკეთებელი, რომელ დარგში აუცილებელი თანხა და სხვადასხვა. ეს ფაქტურად ნიშნავს იმას, რომ ღიაობა არის არამარტო საკითხების გადაწყვეტაში, არამედ თვითონ სტუმების ჩატარებაში ხშირია. ახლა სულ რამდენიმე თვეა, ალბათ 1-2 თვე არის, რომ არჩეული იქნა საბჭოს არ ყავდა ხელმძღვანელი, ალბათონ ნინო რუხაძე იქნა არჩეული ხმათა უმრავლესობით, თავისუფალი ღია კენჭისყრა იყო და მიგვაჩნია, რომ ალბათ მე დავაყენე საკითხი, რომ ამ საბჭოს შემადგენლობიდან რომ შეეჩეს, აი მიმართულებების მიხედვით, სექტორების მიხედვით, ვინ დაუშვათ მრეწველობისა და მშენებლობის საკითხს? ანუ ერთგვარი კომისიები ვიცი ჩამოყალიბდეს, სექტორები, თავიანთი პროფილის მიხედვით, გამოცდილების მიხედვით, თვალსაზრისის მიხედვით, ვინ კულტურის საკითხებზე, ვინ აღზრდის. თუ არის სფერო და მიმართულება, სადაც ფიქრობთ, რომ დაუშვათ აი კონკრეტული აი მიმართულების ადამიანი გაკლიათ, მაგალითად გარემოს დაცვის სფერო და არის რა თქმა უნდა, აი სად გრძნობთ ამის საჭიროებას, რა მიმართულებით? ყველაზე აქტუალური დღეს ახლა გარემოს დაცვის საკითხები რა დონეზე არის, მოიხსენებათ ადამიანთა ამ ცივილიზებულ პერიოდში, მიუხედავად ამისა მაინც პრობლემა არის, იგივე წყლის საკითხი, იგივე ჰაერის დაბინძურების სხვადასხვა დროსაწაღათის ამის მოყოლაში, მაგრამ აი ეს სექტორები რომ შეიქმნება, ის სამ ხუთკაციანი ჯგუფები უფრო ეფექტურად იმუშავებენ, რომ ამ დარგში არსებული პრობლემები წამოიწიოს და მერიის პირველი პირების თვალხედვის არეში მოხდეს. დიახ, თქვენ პირადად ხართ თეატრის, ანუ კულტურის სფეროს წარმომადგენელი, თქვენთვის აქ არსებული პრობლემები ბევრად უფრო ესე ვთქვათ თვალნათელია და ჩვენ ვიცით, რომ არაერთი პრობლემა თეატრის გარშემო, თუნდაც ყვადაღებული თემა, რაზეც ჩვენ წერთ, თქვენ საუბრობთ სოფლებში გარკვეული სივრცე, სადაც შეიძლება რომ გასვლითი სპექტაკლი გამართოს, მაგალითისთვის თეატრს არ ყავს მაგალითად ტრანსპორტი იმისთვის, რომ გადაადგილდეს, რაც თავისთავად ცირთულია და ასე შემდეგ, ხომ? თუ დაგიყენებიათ კონკრეტული საკითხი თეატრთან, ან გნებავთ კულტურის საკითხთან დაკავშირებით და რა იყო ეს საკითხები? დიდი მადლობა ამ საკითხის წამოწევისათვის. პირად ვარ მომწე იმისა, რომ სოფლის კულტურულ საგანმანათლებლო დაცემულებები, ახლა სოფლის ცენტრები დაერქვა ახალგაზრდობის ცენტრები. 11 ახალგაზრული ცენტრია დღეს ახალციხის
მუნიციპალიტეტში, სადაც თავისუფლად შეიძლება სპექტაკლის ჩვენება. აღარ ვამბობ საუკეთესო სარემონტო სამუშაოების ჩატარებას ვალის ცნობილ კულტურის სახლში, რომელიც რა თქმა უნდა დიახ, ასევე გარემონდა სოფლების წინუბნის, საყუნეთის, აწყურის, რამდენიმე სომხური სოფლის, ესე იგი 11-12 სოფელია, სადაც შეიძლება მცირე დეკორაციით, თორე არის ისეთი სპექტაკლები, რომელიც ჩვენ სცენაზე ძლივს ეტევა და იმათი და თანაც მთავარია რომ ალბათ ბუნებრივია ასეთ დროს არჩევთ რომელიც რა თქმა უნდა უფრო ძირითადა სასკოლო საბავშვო სპექტაკლების ჩვენება მოსახერხებელია ბევრად ვიდრე დაუშვათ აი ესეთი დიდი სპექტაკლებისა რომელიც ორმოქმედებიანია რომელიც დიდ დეკორაციას მოითხოვს და ის თბილისის და ჩვენ სცენისთვის არის მორგებული გარდა მაგისა იგივე თუნდაც ბიბლიოთეკების თაობაზე ძალიან დიდი საქმე გაკეთდა რომ აქამდე სკოლებზე გადაცემული ბიბლიოთეკები სოფლებს რომ დაუბრუნდათ პირობითა დროებით ქონდათ სკოლებში ეგრეთ წოდებული შეხიზნელი როცა კლუბ ბიბლიოთეკები გაუქმდა არა და წიგნადი ფონდი მე თვითონ ვარ ჩემთან მოსახლეებთან ერთად ხანდახან სოფლის ბიბლიოთეკებში კლუბებში გასული გატანილი სპექტაკლების დროს შემსწრე რომ აი ესეთი ძვირფასი უნიკალური ვუკინისტური წიგნი შეიძლება დაარქვა თამამად რომელიც ზიანდებოდა და ისინი დროებით იქნა შეფარებული სკოლებზე და ეხლა დაუბრუნდა და სოფლის ბიბლიოთეკები ამოქმედა თავიანთი ცენტრალური ხელმძღვანელობა ყავს ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ამ სოფლის ბიბლიოთეკებს. ესე იგი საქმე უაღრესად ბევრია ჩეველთა საბჭოს საქმიანობის. იცით რა არის საინტერესო ბავშვებო, თქვენს მიერ წამოყენებული ბუნებრივი დგება ოქმისადაც შეფის საკითხები ახლა ეს გასაგებია, მაგრამ ეს არის ძირითადად თუ დავშვათ თქვენ გარკვეულ რაღაცა წერილობითი ფორმითაც აყალიბებთ ამ ინიციატივებს. ზოგადად საბჭოს წევრები პირადად თქვენზე არ გულის ყოველ შემთხვევაში იქნება პირადად თქვენც. То есть, холод ის არის, რაც ოქმში შედის. უფრო რატომაც ეფექტური, ну, ასეთი ტრადიცია არის, თორე რა თქმა უნდა, წერილობითაც შეიძლება სხნობებზე რომ დაიცმება საკითხები, მეორე სხნომაზე ხსენდება რა საკითხზე იქნა გამახვილებული ყურადღება, დაეძრა თუ არა ეს საკითხი და რა გაკეთდა რა არა. ეხლა, ვისაც მე იქით ცხოვრობას ფიზიკ და ქუჩის დასახლებაში ასე ვთქვათ, ის დიდი საკანალიზაციო სამუშაოები რომ შესულდა, ეს იყო შეიძლება ითქვას ახალციხისთვის საუკუნის მშენებლობა. წლების განმავლობაში, 10 წლების განმავლობაში ღია საკანალიზაციო ორმოში ზამთარ საფულ იყო საშინელი დაფინძურებული ჰაერი, დაფინძურებული წყალი, იქ სკოლები, საბავშვო ბაღები და აი ესეთი მოძრაობა და ამას ისეთი ყალიბში ჩასმა მოუწია, რომ იქ გაკეთდა შესანიშნავი სასიარულო ქვეითად მოსიარულე და ბილიკი 3 მეტრი სიგანის ლამის და ასევე ის საკანალიზაციო და განათებით მთლიანად იმას და ამას ის და შეიძლება მრავალი წლის პრობლემა იყო და კიდე გაკეთდა რომელიც იყო საშინელ მდგომარეობაში ჩასასვლელი კიბე რუსაველის ქუჩიდან ამ დასახლებისკენ და ამას წინათ ძალიან მეორე სკოლის მიმართულებით და თუ მოხდებით იქით რატომღა ჩვენი სკოლის მოსწავლეები ათასნაირ ნახატებს და ხანდახან უცენზურო და რაღაცა უხამს სიტყვებსაც მომე და სამხატრო სკოლას აუღი ეხლა ინიციატივა და ისეთი ბავშვური თემის მშვიდობის აი რაღაცა ისეთი თავისუფალი სამყაროს ნახატებია რომ დავდექი და ვუყურებდი რომ აი ამ ორივე ნამუშევარში ორი სამყარო დავინახე ერთი ბავშვი რომელიც ულამაზოდ ქნის რაღაცას და ალერგიას იწვევს და არამოსაწონ ტექსტებს წერს და მეორე ასევე ბავშვები იმისი კბილა იმისი ტოლები უფრო პატარების ალბათ ასაკით რომ ხატავენ ასეთ მშვენიერ რამეს და ის თუმცა ჩვენ არ ვიცით ალბათ რეალურად ვისი დაწერილია ვისი დახატულია შესაძლოა არის სულაც მოზარდის გაკეთებული რა თქმა უნდა და აი მაგის გამოსავლინებელია ესეც არის ეს არის იგივე სიმახინჯე რა თქმა უნდა სიმახინჯეა ვიღაცამ ის ააშენა დაამშვენა და შენ ამ დროს რაღაც მახინჯ იმას ფიგურებს ახატავს რა თქმა უნდა ეს იგივეა როცა ამ ამახინჯს გარემოს ესე როგორც თემში ესე ქალაქში ძალიან ბევრი საქმე აქვს ფაქტურად შეიძლება სულ არის ხოლმე რაღაცნაირად თითქოს დავაც და თითქოს გადა წყვეტილიც არ არის, რა მიმართულებით უნდა განვითარდეს საერთოდ ქალაქი. ზოგადად საქართველოში ტურიზმის მიმართულებით ამაზე სულ არის საუბარი, მაგრამ აი თქვენ მაინც როგორ ხედავთ მუნიციპალიტეტს მთლიანად? მოდით ანუ გამოვყოფთ ცალკე ქალაქს. აი მუნიციპალიტეტი რა მიმართულებით უნდა განვითარდეს? ეს უნდა იყოს ტურიზმი, აგრარული სფერო, იყოს საუბარი იმაზე, რომ აი ახალციხე რაღაცა განსაკუთრებით სტუდენტურ ქალაქად ვაქციოთ. აი ბოლოს წინა სტომაზე ზუსტად ეს საკითხები დაისვა, თითქოს ალბათ ამ
ეცნობოდით ან ვებგვერდი და ხო რა მოიკითხეთ, თუ სტენოგრამა გამოგვხვდა. ითქვა რამდენიმე მიმართულება. ახალციხე გარდა მრავალდარგოვანია, შეიძლება ითქვას მრავალი მიმართულებით არის. ახალციხე სოფლის მეურნეობის გარეშე წარმოუდგენელია. ახალციხური ხილი იქნება, ეს კარტოფილი იქნება, თავის დროზე ხორბალი იყო მარცვლეული, მოიხსენებათ. ამის გარეშე სოფლები რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს სოფლები, სოფლის მოსახლეობა ამ ტრადიციას ვერ უღალატებენ. გარდა მაგისა, სწორად ბრძანეთ, უნივერსიტეტის გახსნა იგი მას ნიშნავს, რომ სტუდენტური ქალაქის სტატუსი სულ თავისუფლად შეიძლება მიენიჭოს ახალციხესაც, გარდა სხვა დარგებისა. რაბათის შემდეგ, ნებათ საფარის, ვარძის, მიმდებარე ჩვენი ისტორიული ძეგლების ფონზე, როგორ შეიძლება რომ ტურისტული მიმართულების მხარე არ იყოს ჩვენი ქალაქი? ანუ აქ მრავალდარგოვანს რო ვამბობ, სწორედ ესენი იგულისხმება. და რაც მთავარია ყველაზე მეტად ის, რომ ახალციხე ძალიან ბევრისთვის არის, აი უთქვამთ, რომ ახალციხეში რომ ქართული გვესმის, ეს ქართული ჩვენ დედაქალაქშიც გვენატრება, დიდ ქალაქებშიც. აქ ცოტა სხვანაირი, მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკური სხვა ეროვნების ადამიანები ჩვენ გვერდზე გვერდი ცხოვრობენ, მაგრამ ახალციხის, ანუ მესხეთში ქართულით მეტყველება ცოტა არ იყოს გამორჩეული და შეიძლება სიამაყი თქვა და ეს შესანარჩუნებელი და შემდგომ გასაკეთებელი. კიდევ ერთი საკითხი რაც არის, ეს არის ქალაქის განვითარების სტრატეგიული გეგმა არ არსებობს. აი მაგალითად მე მახსენდება ახლა, როდესაც ბატონი ვოვა გახდა ქალაქის მერის ედგილიძე, ის წუხდა რომ მე ქალაქის საზღვრებს კი არ მაქვს, ანუ ამ შემთხვევაში მაშინ თემი და ქალაქი გაყოფილი იყო და ბუნებრივია კი ყველა ქალაქს უნდა ქონოდა თავისი საზღვარი, რომ თემში არ დაეხარ ქალაქი, რაც არამიზნობრივი ხარჯვა იქნებოდა სამართლებრივად. აი ამ მიმართულებითაც წლების წინაც ჯერ კიდევ ბატონი მალხაზი იყო საკრებულოს თავმჯდომარე, ის ამბობდა რომ მაშინ მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიული გეგმა უნდა შეემუშავებინათ, მაგრამ დღემდე ეს საკითხები არ დაიძრა. ამ მიმართულებით თუ ყოფილა საუბარი საბჭოში, ან თუ არის დაძრული ეს საკითხი, ან საერთოდ რა თუ გიმსჯელიათ ამაზე ბატონო შალვა? რომელ შეხვედრებზეც მე ყოფილვარ, იმ დროს ეს არ ყოფილა, მაგრამ იმდენად აქტუალური საკითხია, იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი და მართლა პერსპექტივისთვის აუცილებელი საკითხი, რომ ეს საკითხიც ალბათ სამოქალაქო, როგორც მერიის საქმიანობის, ისე სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს საქმიანობის სფეროში მოექცევა. იმიტომ რომ ამის გარეშე ფაქტურად ეს არის ის, რომ აი გლეხს რომ თავისი ხვალინდელი დღე არ ქონდეს წარმოდგენილი, რას დათესავს, რას მოიყვანს, რომელ ღუბეში აკეთებს, რომელ შენობას ყურადღების მიცემა უნდა? იგივეა ის მუნიციპალიტეტი, რომელსაც ახალციხე ქვია და ფიქრობ რომ მომავალში შეიძლება ეგეც მოექცევა. დიახ, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, სულ ორიოდი შეკითხვა მინდა დავისვათ. მე მოდიშვიხდი მანამდე თეატრთან დაკავშირებით უნდა მეთქვა. დიახ, გვითხარით. განსაკუთრებულ ყურადღების ცენტრში მოექცა ბოლო პერიოდში, როგორც სამხარეო მმართველობის ზე მერის ხელფასების მომატების გარდა, ხელფასების მომატების გარდა გათვალისწინებული არის უკანაეზოს კეთილმოწყობა. რა იგეგმება უკანა მხარეს საქმიანეზოს რომ ეძახით, იქ როდესაც ცენტრალური პარკი კეთდებოდა 3-4 წლის წინ, მაშინ ტექნიკა გთხოვეს რომ გასაჩერებლად გამოიყენებინა და როცა ტექნიკა საქმიანობას მორჩებოდა, პარკი გაიშვებოდა ექსპლუატაციაში, აქ ასფალტს დაგვიგებდნენ, მაგრამ როგორც სამწუხაროდ შეიძლება ხდება, ის ასფალტი დაზიანდა ტექნიკის, იქ ტრიალისა და მუხლუხა ტექნიკის ზოგიერთი სახეობა იყო, ფაქტურად დაშავდა ასფალტი, გამოვიდა მწყობრიდან. ჩვენ გვაქვს პირობა რომ ასფალტი უნდა დაგვიგონდა, ასევე ღობე, რომელიც გულისხმობთ ალბათ თეატრის უკანა ღობე, მესერი არის, ქვის მესერი და რაღაცა. დიახ, დიახ, ის მესერი არის დაზიანებული, ნაპრალები აქვს გაშენებული და ბატონმა ზაზამერიკიძემ კიდე ახსენა რომ ეს კედელი და უკანა ეზო აუცილებლად გაკეთდა. გარდა მაგისა, ბოლო პერიოდში მოიხსენებათ ტრადიციული იყო რესპუბლიკური ფესტივალების ჩატარება, რომელსაც უკვე მეხუთედ ვატარებ წელს, აპირებს ჩავატაროთ სექტემბერ-ოქტომბერში 2015 წელს. ფესტივალი რომელსაც სამყვანი თეატრალური კოლექტივები, რომელსაც ვარსიმაშვილი ჩაუყარეთ, თუ არ მეშვება, ვარსიმაშვილი იყო ერთ-ერთი და გიორგი შალტაშვილი, ისინი ორივე იყვნენ ძალიან საინტერესო
რეპერტუარი ჩამოდის არა მარტო ახალციხის, არამედ მეზობელი რაიონების, მთელი რეგიონის მოსახლეობა არის მაყურებელი, არის დაინტერესებული ამ სპექტაკლებით. გარდა ამისა და ამაში, რა თქმა უნდა, ჩვენ მერიისგან ხელშეწყობა გვაქვს საზოგადო საკითხებში. გარდა ამისა, აი წელს, შარშანა წელს პირველად გავიდა ჩვენი დასი, შეიძლება ითქვას, რესპუბლიკის ფარგლებს გარეთ იყო გასტროლი თურქეთში. წელს ჰქონდათ საზღვარგარეთ? შარშანი იყო, შარშანი იყო. წელს ახლა ბაქოში იყო ძალიან საინტერესო სპექტაკლი იმასთან დაკავშირებით, რომ ბაქოს ცენტრალურ ეროვნულ თეატრში აჩვენეს ეს სპექტაკლი. ეს არის დიდი ყურადღებისა და დიდი მხარდაჭერის შედეგი კულტურის სამინისტროს მხრიდან და ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გაგრძელება ეს ტრადიცია. მედია ევრიპიდეს ძიდამდე ეს სპექტაკლი გავიდა. ხოლო ეხლა შაბათს, პარასკევ შაბათს გვაქვს ჩვენ 3-ში და 20-ში პრემიერა, რომელსაც დგამს ვილნიუსელი რეჟისორი, საკმაოდ ცნობილი თავის ქვეყანაში, ლინას ბრაზაუსკასი, რომელმაც ეს სპექტაკლი უნდა წაიღოს საგასტროლოდ კიევში. ეს მოხდება სადღაც მაისის შუა რიცხვებში. ისე რომ აი მსახიობს ჭირდება უცლებად გარდა თავისი გარემოსი მუდმივად შეჩვეული სცენისა, სხვა სცენაზე, სხვა სცენის ტურის ნაწილი, რა თქმა უნდა, უდიდეს მნიშვნელობას თავის კოლეგებთან ურთიერთობა და ამაში დიდი მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ როგორც მერიიდან, ისე სამხარეო მართველობიდან. ეხა დიდი მადლობა, სულ ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ, კიდე ორი შეკითხვა მქონდა, მაგრამ რეალურად ვეღარ მოვასწრებთ ამდენს. თქვენ ახსენეთ, რომ 4 წელია რაც ხართ რეალურად საბჭოს წევრი, მაშინ წლების წინ ცოტა სხვა გვარად ერთხა საბჭოს სახელი, თუმცა ამას რა მნიშვნელობა აქვს, ფუნქცია და როლი ერთი და იგივე იყო. ხომ აი რა შეგიძლიათ გვითხრათ ერთგვარად, რომ თან შეგვიჯამოთ ეს ყველაფერი? რამდენად ქმედითია ეს საბჭო და რამდენად აქვს მნიშვნელობა ამ საბჭოს არსებობას? თუ შეგიძლიათ ამ შეკითხვაზე პასუხი გამცეთ, აი ამ წლების განმავლობაში საბჭოს მიერ დაყენებული პრობლემების მოგვარების ჭრილში, ანუ რა საკითხები დაისვა და რა გადაიჭრა, თუ შეგიძლიათ რამდენიმე მაგალითი იგი გაიხსენეთ, ძალიან მოკლედ და უნდა დავასრულოთ. კი ბატონო. დღევანდელ პირობებში მე საუბრი დაწყვეთ, ვახსენეთ, ეს ღიაობა იმისა, რომ არ არის, არ უნდა იყოს რაიმე საკითხის გადაწყვეტა, მომწიფებული საკითხის, განსაკუთრებით მიჩქმალული და რაღაცა კულუარული საზრებით არ უნდა იყოს. ეს არის სწორედ ის, რომ მას ფართო მასები მოსახლეობის, ადამიანებისა, დაინტერესებული გულშემატკივარი ადამიანებისა უნდა იყოს ჩართული. და ამის მაგალითი არაერთი არის, სხვათა შორის აი ცალკეული მაგალითები მახსოვს. ბოლო პერიოდში მოსახლეობის მოთხოვნა იყო აი ხანდახან მოხუცები, პენსიონერები თავშეყრის ადგილი არ ქონდათ. დღეს რამდენიმე კორპუსის ეზოში ეგრეთ წოდებული ფანჩატური მოეწყო. შეიძლება ბევრი არაფერია, 5-6000 ლარი დაჟდა, თუნდაც 10000, მაგრამ იქ რომ წვიმისა და სიცხის დროს პენსიონერი შევა და დაუშვათ იქ საუბარია ჩვეულებრივა და რაღაცა ერთგვარი ასთაგაც გამოცვლა, იმიტომ რომ ადამიანები ბოლო პერიოდში ერთ სადარფაზოში ცხოვრობენ, ერთ მანეს უყურებენ მათი ჭარებები და არ იცნობენ ერთმანეთს. ერთმანეთს ჭირდება ხინი არიციან. ხანდახან თითქოს ვერ ითავისებენ, რომ ის იმისი კორპუსის მსხოვებია. აი ეს ერთგვარი ეს არის რაღაცა თავშეყრის ადგილი მათთვის და ეს მისასალმებელია. მე იყო ცალკეული შემთხვევები, აი ზოგან უკანონო მშენებლობების თაობაზე მშენებლების და აი ესეთი ბევრი მოგვარდა. აი ახლა რომ სანაპიროზე, თამარაშვილის ქუჩაზე ახალი სახლის მშენებლობა არა, მაგრამ მისი გარე ფასადის რეაბილიტაცია ხდება. ესეც დიდი საქმეა, სხვათა შორის, რო გამოხედავ თუ ადამიანს მართლა სიამონებს ახლის დანახვა, გულს იამება, რომ ის სხვადასხვა ფერად შეღებილი და რა თქმა უნდა ბათქა შერემონტებული კედლები ახალი სახლის სახესტოებს. ესეც ხო ადამიანების ზრუნვის ერთგვარი გამოხატულება არის. ძალიან ბევრი საქმე აქვს, როგორც მერიას, ისე ადგილობრივ მართლობას, ყველა შტოს და მითუმეს ამ როდის უნდა შეიკრიბოს საბჭო? აი საბჭო ვარაუდობთ, აი სადღაც ივნისის შუა რიცხვებში, 15-16 ივნისის. ეს იქნება მინდინარე წელს უკვე მესამე შეკრება იქნება, დიახ. სავარაუდოდ, იმიტომ თქვი, 2-3 თვეში ერთხელ გააჩნია საკითხების აქტუალობას. კი ბატონო. მიმართულია, რომ საბჭო მომავალში მეტი აქტიურობა უნდა გამოიჩინოს. დიახ, და მე ვიმედოვნებ, რომ თემიდან ჩაერთვებიან უფრო აქტიური მოქალაქეები იმისთვის, რომ მაღალმთიანი სოფლების პრობლემების ისინიც ჩაერთვებიან. დიდი მადლობა. დანახული და ესე ვთქვათ, დაგებული. მათი მონაწილეობა უცნობელია. დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ამ აქტუალური თემით.
მადლობა თქვენ რომ მოგვიყავით საბჭო საქმიანობის შესახებ. მე ჩვენს დამაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო შალვა ტაბატაძე, იგი გახლავთ ახალციხის მერი, სამაქალაქო მრჩეველთა საბჭოს წევრი და ასევე დაახლოებით 10 წელია ის გახლავთ მესხეთის დრამატული თეატრის ადმინისტრატორი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა, მადლობა, ნახვამდის.